დამელოდე, ლინჩის წესით უნდა გაგასამართლო. სროქზე გამიშვან, მეც ეგ მინდა. შენ რაც დაგემართება მტერს არ ვუსურვებ ისეც. ჩემს გადაკიდებას 8 მეტრიანი გიურზას გადაკიდება გერჩივნა. მუქარის, შეურაცხყოფისა და ძალადობის შემცველი ამ განცხადებების ადრესატი ცოდნე გამსახურდიას მეუღლე, ანა ჯაბაურია. მამაკაცი, რომელიც მას სიცოცხლის მოსპობით ემუქრება, უკვე პენიტენციურ დაწესებულებაშია. დავით ერაძე სამართალდამცველებმა ადევნების ბრალდებით დააკავეს. ის პირველი პრეზიდენტის მეუღლის, მანანა არჩვაძის გარემოცვის წევრი აღმოჩნდა. დავით ერაძე, კრიმინალი, მანანა არჩვაძის დაკვეთას ასრულებდა და მატერორებდა სწორედ მანანა არჩვაძის დაკვეთით და მანანა არჩვაძის დავალებით, რადგან საჯაროდ უხდიდა მანანა არჩვაძე ამაზე მადლობებს, საჯაროდ აზიარებდა მის ძალადობრივ პოსტებს და პირდაპირ პირად მიმოწერაშიც მეუბნებოდა და რომ მირეკავდა მაშინაც, რომ მანანა არჩვაძის გამო მე ის დამსჯიდა.